ჩვენ არა თუ გონია, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ის ცვლილება, რომელიც დღეს განხორციელდა გორის საკრებულოში, იქნება უპირობოდ გარანტი იმისა, რომ ქალაქში, ჩვენი ქალაქის მოსახლეობას და ზოგადად ჩვენს ქალაქს შეემჩნევა ცვლილებები და ცხოვრება უფრო გახდება უკეთესი, ვიდრე ახლა. რას გულისხმობთ, ქალბატონ თამარ, რის შეცვლას გეკმაოთ და რა ბირკეტები გაგაჩნდა? უამრავი გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება იქნეს მიღებული საკრებულოს მხრიდან, სწორედაც რომ მოსახლეობის აკეთილდგაოთ, ესეთი გადაწყვეტილებები აუცილებლად იქნება მიღებული.